როგორ ხართ მეგობრებო? ახლა ჩავიცვი და სახე უნდა მოვიწესრიგო და ვიფიქრე გადავიღებ თქო თან. არ ვაპირებდი ამის გადაღებას. რაღაცები უნდა მეჩვენებინა, ანუ რაღაცები გამოვიწერე და სახეს ვიწმიდავ ახლა. უცბად, როგორ ხართ? იმედია ხართ კარგად. მიკროფონს არ ვიყენებ. მგონი არც არა საჭირო, კარგად გესმით ძალიან ხმა ჩემი. კარგად მოვიშოროთ. სახედან რაც დარჩა. ეს ცოტა ავიწევთ მას. ორი წამით. დავიწევთ მას, რომ აი ეს. შემდეგი. მზისგან დამცავიც უნდა წავისვათ და აი ეს. ეს მაზი გამოვიწერე. ავენის. აღარ მაქვს ძალიან ერთი პეწვა მაქვს და სულ ისე ვაკეთებ რომ ჩამომდეს. ფასდაკლება ქონდა და ორი ცალი გამოვიწერე, 20 ევრო ღირდა და ფასდაკლებით გამოვიწერე 13 ევროში მგონი. ძალიან მაგარი მაზი არის, ოღონდ აკნეს საწინააღმდეგო არის. მე კი არ მაქვს აკნე, აღარ მაქვს, ადრე მქონდა, მაგრამ მაინც ვის ყოველდღიურად ძალიან კაი არის. ეს კამერა რატო არის? რაღაცნაირად შერყეული თუ გადაწვავ. აი ესე. ესე ყოველთვის მას როცა ვისმენ, ყოველთვის მიწითლდება სახე, თქვენ ცემს აღართ? აი ყურე როგორ გამიწითლდა, მაგრამ უცბად გადავა ეხა. მოხალეთ რო იმასაჟებ. გამოვიწერე რაღაცეები. სადაც დავდივარ სამუშაოზე, იქ ბავშვს დაბადების დღე ხო ქონდა, ეხა რო გითხარით რა საჩუქარი წყვილი, ეხა სამშია კიდე მეორეს დაბადების დღე და გამოვწერე საჩუქარი რაც უნდოდა მას. და ჩამოვიდა ეგ და კიდე რაღაცები მქონდა გამოწერილი. ისინიც ჩამოვიდა. ზისგან დამცავი აუცილებელი არის, რომ ლაქები არ გაგიჩნდეთ და არ აქვს მნიშვნელობა წვიმს, ქარია, ღრუბელია, თუ რა არის, ყოველთვის წაისვით და ისე ქადით გარეთ. საათი წავიღე. შევაერთე, დამიჯდა. რა სამუშაოზე მქონდეს. ეს ჩემ დამმაჩუქა. გამიგზავნა. აი ასე. წამწამი მოვიხსენი. წინა ვლოგში ხომ მქონდა და ეხლა მოვიხსენი, რადგან მე ისეთი ადამიანი ვარ ზოგადად, არასდროს დიდი ხანი ვერ ვიჩერებ, ვერც წამწამს, ვერც ფრჩხილს. აი ვერაფერს საერთოდ რაღაც რო გავიკეთო, აი მინდა რომ მოვიფრთხო იმ წამსვე. ან ის მაქვს რა, არ ვიცი რა ნერვოზი მაქვს თუ რა მაქვს, აი სანამ მოვიძრობდი, აი კი არ მაწუხებდა რომ, არ მაწუხებდა საერთოდ. აი ნა მომეგლიჯა ისე ვიყავი, აი თან მსიმონებდა ამ ყველაფერს რო აკეთებდი. დილით მოვიხსენი სხვათა შორის. არა, არა, არ შემიძლია რა, მაგის ნური არ მაქვს მართლა. და განახებთ ეს გამოვიწერე. ბამბის დისკების ჩასადებია, რომ სუფთად მქონდეს და პარკში მქონდა ხოლმე და ხელს ყვავდი სანამ ამოვიღებდი. აი ასე საყვარლად. და ეხლა მიმთავრდება და ახალი უნდა დავამატო. მაგრამ ჯერ მაქვს საკმაოდ. აი ასეთი არის. და კიდევ გამოვიწერე ყურის ჩხირების ჩასადები არის. ჩვეულებრივ აქ გამოდის და არ მაქვს ბევრი ჩადებული. აი ესეთი არის. და ერთმანეთზე ვადებ. და ისე ვდებ ხოლმე. ეხლა გამოვიწერე გუშინ ჩამოვიდა. ისინიც გამოცერილებია რა. გუშინ ჩავალაგეთ თქვენს გარეშე უბრალოდ. всё. ეხლა რას ვისმენ? ძალიან ისე უცბად რა, ლაითად. Golden Rose-ის ტონალური. ჩემი აღმოჩენა არის ორი ერთში ტონალურიც და კონსილერიც. მაგრამ რო გითხრათ კონსილერია და. ყველაფერს ფარავს და ათეთრებს თქო თვალის ქვედა მხარეს თქო მოგიტყუებთ. რადგან ეს ასე არ არის, მაგრამ საკმაოდ კარგი შედეგი აქვს, რო წაისვა რა. ეხლა იმას გამოვიყენებ, თორე კარგად ვერ ხედავ, იმიტომ რომ შორსაა ცოტა კამერა იქ. აი ასე. მთლიანად არ ვისმევ, ვიცით. თვალის გარშემო ვისმევ. უბრალოდ. საათი არ ვიცი რომელი საათია სხვათა შორის. პირველ შემთხვევა რომ საათი არ ვიცი რომელი საათია. ძალიან მომენატრა აი მაკიაჟების გაკეთება. მე ხო ვაკეთებდი ადრე. ვაკეთებდი რა, ანუ ყველას ვუკეთებდი უბრალოდ საქართველოში. მე მოხდებოდა ხოლმე ყველას ვუკეთებდი ხოლმე, რომ უფრო კარგად მესწავლა. აი. ხედავთ ალბათ. არა, გაათეთრა ეხლა, ცუდი არ არის. რას დავერთე ესე გადავანაწილებ. თორე ზოგადად არ ვისმევ ხოლმე არაფერს. სხვას ასე. შემდეგი. Golden-Rose-ის ბრონზერი და ჰაილაითერი. პეტელები არის წინასაყურლები. აი ესეც. ეს ძალიან მაგარია მართლა ესენი ორივე. ძალიან, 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 ძალიან და ვისმევ ასეთი ფუნჯით. აი. დაცერავებული არის. თათს გავს. უფრო ადვილი არის ჩემთვის წესმა. და ვისმევ არც ზემოთ, არც ქვემოთ. აი ესე. მე მინდა აი ერთი გემრიელი მაკიაჟი გავიკეთო. ძალიან ისეთი რა სერიოზული და არა ეხა ყოველ დღე უცბად რო ვაკეთებ, აი. აი ესე. თქვენც რო დაინახოთ. საათი რომელი არის, არ ვიცი, საათი ნუ მოვიტანო. აქ კიდევ ვერ ვხედავ საათს რომელი საათია. აი ესე. და ისევ ამით ვისმევ ჰაილაითერს. უფრო მიადვილდება, მაგრამ ჰაილაითერს ისმევენ ამით და ამებით. მაგრამ მე არ მიადვილდება წესმა. არ მომწონს. აი ესე. ძალიანაც არ მინდა. აი ჩანს კიდეც. ვსე. და თუ რაღაცა ცოტა აქაც გადავიშვით ხო? თუ დაგრჩათ რა? ნახე მე დამრჩა. შემდეგი. მორჩი. სხვა არაფერს არ ვისმევ. წამწამს დავიდუშავ. ამ წუთას და კონტურს წავისმევ. უცბად, იმიტომ რომ ის ვიდეო მინდა რომ გადავიღო. მიცადე. რო გითხრათ ძალიან მაღლა ავდივარ, თქო არ მოვდივარ. აი ტუჩის ხაზზე. სადაცაა. და მერე ფერს რო ვაძლევ ხოლმე შეგნით, ანუ თვითონ დიდდება ცოტა ტუჩი. თორე რო გითხრა რომ დიდი ტუჩი არ მაქვს. აი. აი. არ გადავსვლი ძალიან ზედმეტად და ჩვეულებრივ მაქვს. ეს ძალიან მიყვარს. ფლორმალის არის ნომერი 01. აი. შემდეგი თუში. Maybelline-ის. ტუშს წავისმევ ეხა. ძალიან კარგი ტუშია, მაგრამ ერთი მინუსი აქვს, რომ ძნელად გადადის და თუ არ მომიშორე, ტკენს წამწამებს, იმიტომ რომ რაღაცნაირი უხეში ისა აქვს. მასაა თვითონ. ანუ რო ხმება რა. ეხა არ ვიცი როგორ გამომიღო. იმედია წამწამები არ დამცვივდა ეხა ის რო ის ვქენი. არა, ბევრი დამცვივდა მართლა, ოღონდ ორი წელი არ გამიკეთებია წამწამი ზოგადად და კარგი შედეგი მქონდა ძალიან წამწამების გაზრდის და მგონი უარესი გავიკეთე ძალიან. ზოგადად წამწამებს რო იკეთებთ, გეტყვით ახლა მე რა არის დასამალი. წამწამს თუ იკეთებთ, სულ უნდა იკეთოთ მაშინ, აი ყოველთვის. და არა ერთი კვირა გქონდეს ან ერთი თვე და მერე სამი თვე არ გაიკეთოთ, იმიტომ რომ მიჩვაც იცის წამწამებმა და პლუს თქვენი წამწამიც გცვივათ და მერე ვეღარ გულობთ თქვენ წამწამს ისეთი როგორიც არის უკვე რა, როგორც მიეჩვევით ისე იქნებით. ეხლა მე მაგალითად ჩემ წამწამებს მივეჩვიე ძალიან და ერთი ძალიან კარგი ტუში მინდა რა, აი ბევრი ვცადე ძალიან, მაგრამ არც ერთი არ არის ისეთი, როგორიც მე მომწონს და მე მომეწონება. მართლა ოღონდ. აი ამაში ჩამცვივდა ცოტა სხვათა შორის. და არ მინდოდა რომ დამცვიმოდა. მერე სხვა გზა არ არის. და ასეც შეგიძლიათ გაიკეთონ. აი ეს. ვაწიოთ ეს ცოტა, რომ უკან არ მიიკეტოთ. აი ეს. და ასე იტუშოთ. აი ეს. სათაურად დავაწერ, როგორ ვიკეთებ 10 წუთში მაკიაჟს. არაფერი არ წამისვი, ხო მართლა არაფერი არ წამისვი. ანუ კონსილერი წავიცვი. Golden Rose-ის, როგორც გითხარით, ანუ თვალების გარშემო არც მაქვს ჩაშავება, მაგრამ მიყვარს რომ ამონათება მაქვს. წამწამები ავიპრიხე, ბრონზერი წავიცვი და ოდნავ ჰაილაითერი და ტუჩის კონტური და წამწამები ავიტუშებ, თქვი თუ არა არ მახსოვს. ვსო, სხვა არაფერს არ ვისმევ, ყოველდღიურად ამას ვისმევ. ნუ გააჩნია როგორ ვარ, ანუ სად მივდივარ იმის მიხედვით. და ხანდახან შეიძლება წავისვა შავი ფანქარიც. ან ჩრდილი გავიკეთო, გააჩნია რა. და ვისმევ ხოლმე კიდე წითელ იმას. თვალის ჩრდილის თვალის ქვემოთ. გიждები. აი, რო იწევთ ხოლმე ხა, აი ასე რო იწევთ ხოლმე ვთქვათ. რა მოგწონთ აი ამ წამწამი წარბების აწევაში? გეფიცებით თუ მიხდებოდეს. ძალიან სასაცილო ვარ ხოლმე. უნდა ავიწიო ეხლა და განახებთ მე. ეხლა განახებთ. ვაიმე რომელი საათია ღმერთო? მიცა. ეხლა წარბები გაკეთებული ხო მაქვს და იმდენად არ მეწევა, იმიტომ რომ მოჭრილი მაქვს. ვიჭრი ხოლმე, იმიტომ რომ მიყვარს. აიწია მაინც ცოტა. აი პროსტა უყურეთ. კატასტროფა არ არის. აი მე რა საშინელებაა ღმერთო. არა, არ შემიძლია. აი ასე მირჩენია. ანუ ან ასე ოდნავ. აი ასე, ან ოდნავ აი ამაში რა, ამაში სწორი. всё, მორჩ, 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 მორჩ. ამაში მინდა ხო? წავალ სადაც მოვიტანე ხო? და ამით დავამშვიდობებით ჩემ მაკიაჟს და შემდეგ ვიდეოში მოგთავაზებთ რა გამოვიწერე. თორე ძალიან დიდი გამოვა და უაზრო და არავინ არ უყურებს ესე მგონი ვიდეოს თქო. თმა ასე მაქვს. ან ასე გავიკეთებ. ან ავიწევ თმის სამაგრით ამით. ან ამით, რომელიმეთი არ ვიცი, ალბათ ამით უფრო. ვნახოთ, ესე არ მომწონს. არ მომწონს, არ მომწონს, მაგრამ ყოველდღე მაქვს ხოლმე გაშლილი და მეზარება, აი ესე. აი ესე. არა, ლამაზია ძალიან. ეხლა დაგემშვიდობებით და ეს იყო ჩემი 10 წუთიანი ვიდეო. 5 წუთი ვილაპარაკე ოღონდ. და შემოგთავაზებთ შემდეგ ვიდეოს რა გამოვიწერე. დროებით გემშვიდობებით და ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად დიდი თხოვნა რომ არხი გამოიწეროთ..